დაგიბრუნდი ძვირფასად ელემაყურებლებო პირდაპირ ეთერში შესრულდა 13 საათი 14 წუთი გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველაზე კეთილი გადაცემა რომ არის შუადღე ქუთაისში ეს უკვე იცით ყველაზე გულწრფელი გადაცემაც ამასთანავე თქვენ გაქვთ საშუალება გადაცემის მეშვეობით გაიგოთ ბევრი საინტერესო ინფორმაცია გაიცნოთ ის ადამიანები რომლებსაც არ იცნობდით და გავხსნათ ასევე ის სახეები რომლებიც ჩვენთან ახლოს ჩვენსავე ქალაქში არიან არაჩვეულებრივი ნიჭიერი აქტიური ახალგაზრდა ყავს დღეს გადაცემის სტუმრად ძვირფასო ტელემაყურებლებო რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცით იქიდან გამომდინარე რომ ეს ადამიანები ძალიან აქტიური და ამასთანავე იყო პერიოდი და დრო როდესაც გადაცემა შუადღე ქუთაისში წამყვანადაც მოგვევლინა თუმცა იქამდე ძვირფასო აკაკი მოგესალმებით მოგესალმებით მიხარია რომ განახლებულ ასე ვთქვათ ეთერში განახლებულ წამყვანთან ერთად პირველად ვარ ახლა შენთან ერთად სტუმრად და შუადღე ქუთაისში მოდი ესე ვთქვათ აი ამ გადაცემაში ამ გადაცემაში ვარ პირველად ახლა უკვე და ძალიან მიხარია და დიდ წარმატებებს გისურვებთ თქვენ იმიტომ რომ ყოველთვის თუ კი რაიმეს ვაკეთებთ გვერდში გვედგა მეგატივი თავისი არაჩვეულებრივი ეთერი და ადამიანებთან ერთად. მოკლედ მიხარია და იმედია საინტერესო გადაცემა იქნება. მე ვიმედოვნებ აქვე, თუმცა სტუმრები შეირჩევა იმ პრინციპით, რომ ისინი არიან ძალიან საინტერესო და გამორჩეულები, ასე რომ არანაირი განცვიფრებას არ წარმოადგენდა ის თემა, რომ შენ გადაცემის სტუმარი ხარ. ძვირფასო ტელემაყურებლობა თუ კი არ იცნობთ ამ ადამიანს, გეტყვით, რომ სამოქალაქო აქტივისტი ბატონი აკაკი საღინაც, ანუ ბატონობით მოგმართავ ხარ გეწყინება. თავიდან იყოს, მაგრამ რა შემდეგ რაც ასაკს გავამხელთ. აკაკი იყო ესეთი პერიოდი, როდესაც მრავალი წლის წინ სხვა გადაცემაში შენ მეგატივში ხშირად მოდიოდი, იყავი ძალიან აქტიური ახალგაზრდა, ძალიან გამორჩეული და მაშინ გაცილებით პატარა იყო ვიდრე ახლა ხარ. თუმცა ნამდვილად საამაყო და მიხარია, რომ იყო წლების წინ მაშინ გაგიცანი და ბევრ საინტერესო პროექტს მოგქონდა გადაცემაში, ხდებოდა მათი პოპულარიზაცია და გაცნობა. მოდი ძალიან მოკლედ გითხარი, რა იმ წლების განმავლობაში, როდესაც ჩვენ კონტაქტი არ ქონდა და გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, არ ხელმეწიფებოდა, რა საქმიანობ ამჯერად და ნამდვილად მრავალფეროვანია შენი საქმიანობის კუთხით. ძალიან საინტერესო ის კრიტერიუმი ახსენე, მრავალფეროვნება, იმიტომ რომ მეც შინაგანად სულ მთხოვდა ორგანიზმი, რომ ისეთი საქმე მეკეთებია, რომელიც იყო მრავალფეროვანი და მრავალფეროვნებაში რა თქმა უნდა არ იგულისხმება ის რომ რაღაცა 1000 საქმეზე ვთქვათ მქონდა შეხება. რა 1000 საქმეზე მქონდა, მაგრამ რაღაც გარკვეული მიმართულებები მეც ავირჩე რამდენიმე წლის წინ და დღესაც იმ მიმართულებით მივდივარ. ეს არის სამოქალაქო აქტივიზმი, ვფიქრობ ერთ-ერთი საინტერესო რამ და მე ვფიქრობ ერთ-ერთი ყველაზე საჭირო რამ, იმიტომ რომ თუ გვინდა ის ცვლილებები, რომელზეც საუბრობთ, თუ გვინდა რომ რაღაცა განვითარებას მივახციოთ, აუცილებელი არის რომ ვიღაცამ ეს ყველაფერი დაიწყოს და მე მაინც გონია რომ რაღაც ცვლილებები იწყება ქვემოდან და ადის ზემოთ და არაპირიქით, ანუ ზედარ გოლების იმედი ნაკლებად მაქვს იქიდან გამომდინარე რომ მაინც ჩვენ ანუ საზოგადოება წყვეთ ყველაფერს და ბოლოს მაინც ვამბობთ რომ აი ხალხს თუ არ ეშველა მანამდე არ გეშველება. ამ ყველაფერზე ხა სანამ ვინმე შველას დაიწყებდით და რაღაცა იდეები გქონდა და რაღაცები პირველ რიგში შენი თვით რეალიზება და ერთ-ერთი ნაწილი იყო ჩემი თვით რეალიზების აი ამ არაჩეულ გადაცემაში რამდენი მე თვის განმავლობაში წამყვანად ყოფნა, იმიტომ რომ გენატრება ხოლმე? კი, იმიტომ ენატრება, რომ განსხვავებული იყო სრულიად, იმიტომ რომ რაც დავიბახოს ახლა კი 20 წლისა ვარ, მაგრამ ერთი 7 წელიწადია დაახლოებით, ესე სულ რესპონდენტის სახით ვიყავი და ის სამითვე პირველად იყო, როდესაც ასე ვთქვათ, მე უსვამდი შეკითხვებს, მე ვიწოვდი და ნამდვილად საინტერესო იყო და კიდე ერთხელ უფრო კარგად დავაფასე ამ სამითვის განმავლობაში ჟურნალისტის როლი ყველა იმ საქმეში, რაზეც ასე ვთქვათ, მე შეხება მქონდა მთელი ამ ხნის განმავლობაში. მოკლედ რომ ვთქვათ, მეგატიმოც იქონია ასე ვთქვათ დიდი გავლენა. ამ ეტაპისთვის ქუთაისში დავაარსეთ საინტერესო ორგანიზაცია რეგიონული გაძლიერება დემოკრატიისთვის რამდენიმე მეგობართან და პარტნიორთან ერთად ამაზე ცალკე ეთერზე მე აუცილებლად შეგიხვენები და უნდა გავაცნოთ მე ასე მგონია ჩვენს მაყურებლებს ამ თემაზე მივაწოდოთ მეტი ინფორმაცია თუმცა დღესდღეობით იგივე ასე ვთქვათ მიზნებით რომ დემოკრატია, თანასწორობა, ტოლერანტობა ესე და იმ სხვა ბევრ კიდე პრობლემას ვებრძოლოთ რომლებიც სამწუხაროდ დღეს ქართულ საზოგადოებას აწუხებს და ეს ძანცუდ ეფექტს გვადლებს საბოლოო შედეგად. და ერთ-ერთი სამწუხარო ეფექტი, რომელსაც ახლა განვიცდით, ეს ძალიან მაინტერესებს, ყავს კომპეტენტური ადამიანები, გამოცდილები, რომლებიც თავიანთ მოსაზრებებს აფიქსირებენ, მაგრამ საინტერესო ახალგაზრდები რას ფიქრობენ, მით უმეტეს ისეთი ჭკვიანი და ნიჭიერი ახალგაზრდები და ახალგაზრდა, როგორიც ჩვენ ხარ, ეს არის რუსეთ-საქართველოს დამოკიდებულება, ის ფონი, რომელიც დღემდე დაგვდევს. მოდით ჩვენ სოციალურ ფონზე ვისაუბროთ. როგორ ფიქრობ აკაკი, რატო გვაქვს მათ ისე გავლენა დღემდე? ის უფროსი თაობა ბარატო მისტირის იმ წლებს, როდესაც ამბობენ, რომ იყო ძალიან ბევრი რამ და ის გეცოდინება იმ თაობისგან, რომელიც ჩვენს ირგვლივაც ბევრად არიან. როგორია დღეს ეს სოციალური ფონი, რასაც ხედავთ და მოდი ქუთაისის მაგალითზე ვისაუბროთ.
ხო, რუსეთ საქართველოს ომი ჩემთვის ახლა ყველაზე ესე ვთქვათ რთულად, მაგრამ მაინც საინტერესო სასაუბრო თემა არის ეს იქიდან გამომდინარე, რომ ერთ მარტივ დასკვნამდე მივედი, რომ დღეს რა ცუდი სახეც გვაქვს, ვთქვათ ქართველებს, თუ კი რაიმე ცუდი გვაქვს კულტურაში, რა ვიცი, ხელოვნებაში, მენტალიტეტში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩემი დასკვნებით და ჩემი შეფასებით და განმოსახედიდან ეს წმინდა პირდაპირ კავშირი შეერი რუსეთთან, იმიტომ რომ ამ განსაკუთრებით ბოლო 70-იანმა წელებმა, როდესაც საბჭოთა კავშირის წევრი ვიყავით და დღეს საქართველოს აქვს პოსტსაბჭოთა ვთქვა ქვეყნის ემბლემა მიკრული და ამას ვერ მოვიშორებთ სამწუხაროდ, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი ისტორია, რომელმაც დაგვიტოვა და კვალი დღემდე ჩანს, თუმცა ცუდი ის არის, რომ ასე ვთქვა ცუდი რა, ანუ ერთის ხრივ ეს ჩვენ გვეხმარება, რომ კიდე ერთხელ გავიაზროთ, რომ რუსეთი იმპერია, მაგრამ მეორეს ხრივ ცუდად გვახსენებს თავს, ეს არის თუნდაც აი ბოლო ერთ ორი კვირის წინანდელი ფაქტი, როდესაც საქართველოს მოქალაქე საქართველოს იმ ტერიტორიაზე, რომელიცაც სამწუხაროდ ამწუთას ვერ აკონტროლებს, გაიტაცეს და ცხედარი დღემდე არ არის დაბრუნებული და კაციშვილმა არ იცის, რას უკეთებენ იქ იმ ადამიანის სხეულს და რა ტიპის ვთქვათ მოქმედებები მიდის. ფაქტი არის, რომ ეს თემა კიდე ერთხელ ასე ვთქვათ გვირესტარტებს ამ თემის სენსიტიურობას, რომ რუსეთი არის ოკუპანტი. თუმცა მე გული მწყება იმაზე, რომ აი სანამ ცოტა რაღაცა ისტორიულ კონტექსტზე გადავიდოდეთ და რაღაც შეფასებას ვთქვათ შევა მიგვეცა ამ საკითხისთვის, აი მარტო აი ამ ბოლო ფაქტიდან გამომდინარე ჩანს, რომ ეს ქვეყანა არის ჩვენი მტერი და ცუდი ის არის, რომ სამწუხაროდ მე ვერ ხედავ სწორ რეაქციას ვერც სამთავრობო პირებისგან და განსაკუთრებით ეს ჩვენი პრემიერ-მინისტრის ბოლო განცხადება იყო და მოსკოვის პასუხი ამ თემაზე, რომ ტაში დაუკრა და მოუწონა და სანამ მოსკოვი მოუწონებდა სამწუხაროდ მანამდე ქართველმა, ასე ვთქვათ, პრორუსმა პოლიტიკოსებმა მოუწონეს და ეს ერთის ხრი კარგი ინდიკატორია, რომ თუ ეს ადამიანები უკრავენ ტაში რაღაც იდეას, ესე იგი ეს არის წმინდა გაყიდული იდეა, რომელიც არ არის საქართველოს ინტერესები, არ არის დასავლური ინტერესები და ეს არის წმინდა პრორუსული ინტერესები. ეხა ის შეკითხვა, რომ ვთქვათ წარსულია რომ ახსენე და თაობა და ასე შემდეგ. ცუდი ის არის, რომ დღესდღეობით ვინც ჩვენთან ერთად ცხოვრობს, ეხლა საუბარია მამაჩემის და ალბათ ბაბუაჩემის თაობაზე, ხო? უფრო შორს ერთეულები თუ იქნებოდნენ, რაღაცა ახსოვდეს. ეს ის ეტაპი, როდესაც საბჭოთა რუსეთის ქვეშ ვიყავით, ჩვენ და საბჭოთა გავლენების ქვეშ, რომელსაც ქონდა წინაწლებისგან განსხვავებით თავისი დადებითი თვისებებიც, ნუ დადებითი ძალიან დიდ ბჭყალებში, იმიტომ რომ ეს იყო დიდი ბუტაფორიული, ასე ვთქვათ, რაღაცა მოდელზე დაყრდნობილი გაერთიანება, რომელიც ატყუებდა ხალხს, რომ მათ ყოველთვის იმდენი საკვები ექნებოდათ, რამდენიც ჭირდებოდათ, მათ ყოველთვის იმდენი, ასე ვთქვათ, ფილმის ჩვენების საშუალება ექნებოდათ, რამდენიც ჭირდებოდათ და ნუ ადამიანები ბედნიერები იყვნენ, რომ რაც დაგჭირდება გვექნება ყველაფერი, თუმცა ბოლოს იმ შედეგამდე მივიდა, რომ ამოიწურა ეს უზარმაზარი რესურსი და მთლიანად გაკოტრდა და კი უკვე მეც მახსოვს ის ეფექტი 90-იან წლებში, რაც მოიტანა ყველაფერმა. მაგრამ როცა რუსეთზე ვიწყებთ საუბარს, მე პირადად არ ვარ ისტორიკოსი, ანუ შესაბამისად სიღრმისეულ დეტალებს ვერ თქვათ, ვერ გავცემ პასუხს თუ რომელიმე მაყურებელს აქვს თქვათ ამაზე შეკითხვა, მაგრამ სამაგიეროდ მგონია ესეთი რამე, რომ საერთოდ არ არის საჭირო ისტორიკოსი იყო, რომ დაადგინო ვინ არის შენი მტერი, აი ზუსტად რომ შეაფასო ვინ არის შენი მტერი და ვინ არის შენი რაღაცა მოყარე და მithumetes რომ ანუ ვეთანხმები ყველას იმაზრში, რომ არ არსებობს მარადიული მტრები და მარადიული მემგორები, ანუ ოდესღაც ყველაფერი შევა მოხდეს, თუმცა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, თუ კი ვინმე ეს კითხვები უჩდება, რუსეთი რატო არის ჩვენი, ასე ვთქვათ, მტერი და არა მაგალითად თურქეთი ან ამერიკა, ამაზე პასუხის გაცემა ძალიან, ასე ვთქვათ, მარტივი იქნება და ამის გადამოწმების საშუალება დღეს ინტერნეტი აბსოლუტურად ყველას აქვს, უბრალოდ შეუძლიათ აი ძალიან მარტივად ჩაწერონ ფაქტები, რა გაუკეთა რუსეთმა საქართველოს და ყველაზე მარტივი, რას ყველაზე სენსიტივარია, მინდა ცოტა მითების მსხვერპლი დავიწყო ამ ეთერის საშუალებით, თუ მეცემა. საშუალება პირველი მითი, მოდი შევეხოთ ყველაზე სენსიტიურ თემას. ეგ ალბათ ახლა არ ჩანს აქ მაყურებლისთვის, მაგრამ მე უყურებ ძალიან კარგი მას ახალზე პოსტერს ამ, ასე ვთქვათ, სტუდიაში, ეს არის თავისუფლების ხანდაკება და პირველი არის, რომ დასავლური ქვეყნები გვართმევენ თავისუფლებას და დამოუკიდებლობას და ეს მითი ძალიან მარტივად იმსხვერპლი, რომ დასავლური ეგერა რუსეთმა უკვე წაგართვა და უკვე დაგაკარგინა მაგალითად ყველაზე მარტივი გიორგიევსკის ტრაქტატის შემდეგ, როდესაც ავტოკეფალია ჩამოართვა, ასე ვთქვათ, მთლიანად საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას რუსეთმა და დაახლოებით 80 წლის განმავლობაში
ამ ქვეყანაში წირვა ლოცვა მიმდინარეობდა რუსულ ენაზე. მე არ ვიცი ხა ამას მაყურებელი როგორ ისე სიტიობით მოეკიდება. როგორ მიიტანს გულთან. ხო, როგორ მიიტანს გულთან, ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ცოტა თუ დაფიქრდებით, აი ავიღოთ ჩვენ ნებისმიერი მეზობელი ქვეყანა, მაგალითად აზერბაიჯანი და აი დღეიდან 80 წლის განმავლობაში ქართულად წირვა ლოცვა აღევლინება აზერბაიჯანულ ენაზე და მათ შორის სკოლაში სწავლა. ანუ ეს ჩვეულებრივი ოკუპაცია არის, ეს ჩვეულებრივი დაპყრობა არის და ანუ შეიძლება ვერ შევხედეთ და ვერ მოვესწარით იმ დროს, თუმცა წესდა რიგი საბჭოთა კავშირში მცხოვრები ადამიანებს ეს უნდა ახსოვდეთ, რამდენად ის იყო აი ენა მამული საქმე, ხა ეს ყველაფერი რო აბსოლუტურად დაგვაკარგინა ამ ქვეყანამ. მაგრამ ამის შემდეგ საინტერესო ის არის, რომ ქართველ ხალხს ჯერ კიდე ქონდა ბრძოლის უნარი ამ პერიოდში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ აჯანყებები, ძალიან ბევრი ბრძოლა გადავიარეთ. აი ქუთაისი რომ ახსენე, აი ისევე რელიგიის თემას ხო დაუბრუნდეთ, ეს ერთმორწმუნე რატო არ არის რუსეთი და რატო არის ეს ყალბი ერთმორწმუნეობა, აი ქუთაისის მაგალითი 1921 წლის შემდეგ 23 წელს უკვე ანუ საბჭოთა ოკუპაციის შემდეგ აი ცნობილი საკათედრო ტაძარი, ბორას ტაძარი, რომელიც ქუთაისში დაანგრიეს. მე არ მოვსწრები ვარ ნამდვილად, მაგრამ მახსოვს საფიჩხის ეკლესიაზე როგორ მიყვებოდნენ, რომ აქ იყო გახსნილი ბიბლიოთეკა, იმ ეკლესიაში იყო გახსნილი ეს რა როგორ საბაზანო. მე მგონია, რომ აი ამ ფაქტების გახსენებაც კი ძალიან მარტივია, რომ მიხვდე, რომ რუსეთს არავითარ შემთხვევაში კავშირი არ აქვს იმ ერთმორწმუნებასთან, რომელიც საქართველოსში 83% არის მართლმადიდებელი ჩვენს ქვეყანაში, კავშირი წესით უნდა კონდეს, მაგრამ არა აქ და მე ვფიქრობ, რომ არა აქ კი არა პირიქით, მარტო არ ქონაზე არ არის საუბარი, ეს არის ტყუილად შექმნილი რამ, რომელთაც უნდა რომ კიდე ერთხელ წამოგვაგოს იმაკესე, რომ აი დასავლეთი არის რაღაცა განყვნილი ვერაგი და აი რუსეთი არის ჩვენი მეზობელი, მეგობარი, ერთმორწმუნე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მეორე ეს რაც შეხებოდა პირველი მითი. კი ბატონო, ეს პირველი მითი იყო, რომ აი ეს ასე ვთქვათ რელიგია თავისუფლების კუთხით, რომ მთლიანად შეზღუდული ვიყავ და მეორე არის აი გარყვნილების თემაზე, როდესაც დასავლეთს აბრალებენ, რომ აი გარყვნილება შემოდის დასავლეთიდან და არა თქვათ რუსეთიდან და რუსეთიდან შემოდის. აქ ისევე თქვათ რაღაც ნაწილი პარალელი უნდა მოგვიწევს გავავლოთ ისევე რელიგიის თემაზე. და კითხვა უნდა დავსვათ, მოდი დასავლეთს აქვს თუ არა რელიგია და ასე დროს სამწუხაროდ ყველაზე დიდი ტყუილი და სტერეოტიპი არის, რომ გვეუბნებიან, რომ არა, დასავლეთი არის მთლიანად ანტი რაღაცა რელიგიური, ახლა გუშინ წინ წავიკითხე რაღაცა ტყუილის სტატია, რომ რაღაც ეშმაკის ძეგლი დადგესო, იქით ეშმაკის რაღაცა ეკლესია გახსნესო და ნუ ეს სამწუხაროდ თუ ეს ხალხი ეს ასე ვთქვათ ინფორმაცია ვრცელდება ძალიან ცუდად და საზოგადოებაზე ახდენს გავლენას, იმიტომ რომ ახლა მოდი მე რომ მეჯეროს, რომ რომელიღაც ქვეყანაში ხსნიან ეშმაკის და რაღაცა, ხო აი მე შემეშინდება, ნამდვილად შემეშინდება, იმიტომ რომ ყველა ჩემი ასე ვთქვათ არსი ეშმაკზე ნეგატიურად არის ვიდრე დადებითად და ხა ამის განმტკიცება შეიძლება იმ მარტივი არგუმენტით, რომ პირიქით მე პირადად ამერიკაში აი ერთი პარალელი გავავლე საქართველოსა და ამერიკას შორის, ამერიკაში ვიყავი, რომ ესე იგი ერთ ქუჩაზე ჩვენთან ხო აი აღმოშენების ქუჩა ვავიღოთ, არის დაახლოებით 4-5 ეკლესია, ხო? და ამერიკის შეერთებულ შტატებში მთელი არსით მეგონა, რომ სულ კორპუსები იქნებოდნენ, არავითარი ეკლესია არ იქნებოდა და აი სულეთი დამხვდა ის, რომ იყო 6 აი მსგავსად საქართველოს 6 ეკლესია იყო, 6-ვე სხვადასხვა. აი ეს არის, რომ ანუ იმ ქვეყნებში განა რელიგია იკრძალება პირიქით, იქ იმდენად თავისუფალია შენი რწმენის თავისუფლება, რომ შენ შეგიძლია აირჩიო სად გინდა ყოფნა ყოველგვარი მარწუხების გარეშე და იგრძნო თავი თავისუფლად. და მე ვფიქრობ, ხა ის ძალიან დიდი ტყუილია, რომ ხა ჩვენ გვეჯეროს, რომ ეს ეთნიკურად გადაეცემა რელიგია ადამიანს, ხო? ანუ ქართველი შეიძლება იყოს მუსლიმიც, მართლმადიდებელიც, ებრაელი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ყველა ამ ყველაფერს არ გააჩნია არანაირი ეთნიკური წარმომავლობა. და ისევ რუსეთსაც ყოფს, ისევ ჩვენ გვაფიქრებიოს, რომ აი თუ დასავლეთისგან წავალთ, თუ იქით გავიწევით, ჩვენ დავკარგავთ თავისუფლებას, დავკარგავთ წმენას, აი ზუსტად და აი შემოვჩე ვით რაღაცა უსულო ადამიანები, რომლებიც იქნებიან რაღაცა მახინჯი რაღაცა კაპიტალისტური ძრახობით, რომ მხოლოდ გამდიდრნენ და მხოლოდ ფული შეგონ და რაღაცა ბავშვებს ჭამენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის დიდი რუსული ტყუილი პროპაგანდა, ამ სიტყვას ახლა პირველად ვახსენებ, აქ ეს არის პროპაგანდა, რომლითაც სამწუხაროდ კარგად მუშაობს და სადაც პროპაგანდა ვახსენებ მანიპულირებენ ამ ყველაფრით, მანიპულირებენ და თან გასდით და რომ გასდით ეს ჩანს იქ, რომ სამწუხაროდ ჩვენთან აი ეს მახსოვს ერთი 5 წლის წინ ხურობდი, რომ დენი მოვიდა 10 წლის წინო. ანუ სადღაც 15 წელიწადია რაც დენი მოვიდა, ხო? მართლა ასე არის, ხა მეც ინტერნეტი რომ მახსენდება, როდის გქონდა. ანუ იმის იქით არ მახსოვს საერთოდ არაფერი ინტერნეტის თემაზე და თუ ადამიანისთვის ახალია ინტერნეტი, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ახალია.
ახალია რაღაცა მრავალფეროვანი ტელესივრცე, ხო, აი დღეს მარტო ქუთაისში რამდენიმე ტელევიზია მოიძებნება და ეს ყველაფერი სიახლე. ადამიანებმა ჩვენ სამწუხაროდ არ ვიცით როგორ გამოვიყენოთ ეს სწორად და სამწუხაროდ ჯერჯერობით კიდევ გვიჭირს გადავამოწმოთ ინფორმაცია, არის თუ არა მართალი ის რაც ვრცელდება მედია საშუალებებში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტყუილი რამ ვრცელდება. მეც ვატყობ ამ ყველაფერს, ვინაზიარებს. ცოცხალ მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, აი მამიდა ჩემის მაგალითზე, იმიტომ რომ აი თითქოს არაფერი არ უნდა უცხობდეს ხელს მამიდა ჩემს. აი პირად ინდივიდის მაგალითზე რო თქვათ, რომ გააზიაროს ისეთი სტატია, რომ თითქოს მაგალითად შვეიცარიაში ბავშვებს სქესი წაართვეს, ხო, ესეთი სტატია, რომ უსქესო ბავშვები იბადებიან და ასე შემდეგ. მაგრამ თან ყველა საინტერესო ის არის, რომ ეს ადამიანი არის მასშტაბებელი, თითქოს და ყველაფერზე უნდა კონდეს ცნობა, მაგრამ მაინც არა და მე პირველი კი ალბათ ჩემ მამიდაზე, იმიტომ რომ მე ვიცნობ აი ყველაზე ახლო და იმიტომ რომ ის რატო აზიარებს კითხავს რომ Facebook-ზე ასეთ რაღაცა ტყუილს, რომ რაღაცა გამოიგონეს წამალი, რომლითაც ადამიანები რაღაც, ხო? ანუ უტოპიური რაღაცები, რაც რაღაცა გაგხდის გეის მაგალითად და ასე შემდეგ. ნუ ხა ეს ამ შემთხვევაში ამას არ აზიარებს, მაგრამ მსგავსი არის ჩემთვის და კითხავს უბრალოდ რომ რატო? იმიტომ რომ მე ვიცი რომ ის არის თქვა განათლებული ადამიანი, ისწავლობდა, მას აქვს ხარისხი და აი მას თუ ესე მართება. მოდი რა უნდა ვთქვა, იმ ადამიანებს, რომელსაც არანაირი წვდომა არ გააჩნია განათლებასთან, იმიტომ რომ კაკუ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვთქვა ფეჩი ტბებიან სკოლაში ბავშვები, ხო? აი არის ეს სოფლის სკოლებში რომ შეხედოთ, აი მე ვიცი ბევრი სკოლა, სადაც არ არის თქვა სრულყოფილად ინტერნეტის პრობლემა მოგვარებული. ამ ადამიანებს როგორ გავაგებიოთ, რა არის სიმართლე და რა არის მართალი და რა არის ასე ამ შემთხვევაში? ხო, აი როგორ გავარჩიოთ ტყუილი და მართალი? იმიტომ რომ იმდენად ცუდი ტყუილები ვრცელდება და არავინ არ უნდა იფიქროს, ეხლა ამას ვერ დავამტკიცებ, იმიტომ რომ ეს არის აზრი. მაგრამ არავინ არ უნდა იფიქროს, რომ ეს ტყუილები თავისით იქნება, რომ უბრალოდ კარგად იყიდება, ხო? ისე კარგად გაიყიდება მაგალითად, რომ დაეწერათ თქვათ რაღაც ამერიკის შეერთებულ შტატებში რაღაცა მართმადიდებლობა იქადაგა ყველამ, ხო? ესეც ხომ ტყუილი იქნება, მაგრამ ანუ ესეც კარგად დაიჯერებათ, მაგრამ რატო ამას არ წერენ, ხო? იმიტომ იციან, რომ ეს უფრო პოზიტიურად განაცხობს საზოგადოებას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი დამოკიდებულება რელიგიის თუ სხვადასხვა თემების მიმართ, ბავშვების მიმართ, ქალობის, კაცობის მიმართ, ფემინიზმის მიმართ გვაქვს ჩვენი დამოკიდებულება და ჩვენ ტრებს მაქსიმალურად აწყობთ. ამიტომ მე არ მჯერა, რომ ეს ყველაფერი თავისთვის ხდება და თუ ნებას მომცემ ერთ ფაქტსაც გავაჟღერებ. ეს არის ჩემი ეჭვი პროპაგანდის ნაწილი, რომელიც ქუთაისში არის ძალიან ახლო კავშირში. კინო საქართველოს ეხება ეს თემა, როგორც იქნა ქუთაისში ვეღირსეთ კინოთეატრს. ეს არის კერძო საკუთრება, ეს არის კერძო ადამიანის ასე ვთქვათ ფლობელობაში და მისი არის ეს და შესაბამისად რასაც უნდა იმას გაუკეთებს და თავი უფლება აქვს უნდა დავიცვათ მისი ეს უფლება, თუმცა იქვე ჩვენ ამ ყველაფერმა არ უნდა დაგვაბრმაოს და არ უნდა დაგვაბიცოს, რომ ჩვენს გვაქვს უფლება მივცეთ შეფასებები ამ კინოთეატრს თუ ნებისმიერ ბიზნესს, მათ შორის ნეგატივის რაც სურს ის უნდა გაუშვას, რაც ვთქვათ მისი იდეებს, მაგრამ მე შემიძლია შევაფასო. ზუსტად ამ შეფასების ეტაპზე ვიყავით კინო საქართველოს თემაზე, რომელიც ჩემი მოსაზრებით და კიდე ერთხელ გავიმეორებ, ეს არის ჩემი მოსაზრება, რომელსაც შევეცდები არგუმენტებით დაგიმტკიცოთ, ეხლა რატო მგონია რომ ეს კინოთეატრი ემსახურება წმინდა რუსულ პროპაგანდას. იმიტომ რომ კინოთეატრის გახსნის თემა რამდენად გაწელილი იყო, კი ეს და ნენა და პოპულარული გახდება და გეტყვით რატომა გამის იმედი ეხავე. კინო საქართველოს გახსნაზე ალბათ ნენა გახსოვს რამდენად მნიშვნელოვანი იყო კინოს გახსნა ზოგადად ამ ქალაქში, იმიტომ რომ კოტონის და ვაიკიკის გვერდით. კოტონის და ვაიკიკის გვერდით, ხო, აი ვარიანტი იყო, რაი ძალიან გიხაროდა რომ გაიხსნებოდა, თუმცა გაიწელა ეს პროცესი საკმაოდ დიდხანს. მაგრამ სანამ ზოგადად კინო გაიხსნებოდა, მანამდე კინოთეატრმა ასე თქვა თავისი და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ინიციატივით, ერთობლივი ინიციატივით ჩატარეს რუსული ფილმების კინოფესტივალი და პირდაპირ კომენტარებში მეუფე კალისტრატესთან ერთად იყო, ანუ ჩართული იყო სამღვდელოებაც ამ საქმეში და მიზანი იყო, წმინდა მიზანი ამ ასე ვთქვათ კინოჩვენებების, რომ რუსული ასე ვთქვათ კულტურის, ანუ ის რომ მე დღეს არ თუ ისე კარგადავა რუსულ კულტურას, ეს არ მოწონდა და უნდოდათ რომ მე შემყარებოდა რუსული კულტურა, თითქოს კულტურამ რა დააშავა აი ამ ფენომენით და მოაწყვეს ეს კინოჩვენებები, რომ ძალიან მნიშვნელოვანია რუსეთთან ურთიერთობა, რომ რუსეთთან ასე ვთქვათ მეგობრული კავშირები, რომ ფაქტობრივად გეუბნებოდნენ, რომ რუსეთი მტერია პუტინის გამო და არა რუსი ხალხის გამო და რუსი პოლიტიკის გამო. რასაც მე არ ვეთანხმები, იმიტომ რომ ანუ ხალხს შეუძლებელია თქო მტერია თუ მოყარე, იმიტომ რომ ხალხში მტრებიც არიან და მოყარებიც არიან, ესე რაღაცა ერთი რუსი ყოველთვის მოიძებნება მე რომელიც ინტერესს არ დაიქნება, მას არ დაეცოდინება საქართველოს ადარი, ხო? ეს ძალიან მარტივია. თუმცა ეს ინიციატივა იყო ძალიან დამაბნეველი, რატო სურს ვიღაცას ეს ყველაფერი გააკეთოს, მაგრამ ეს იყო თუმცა საკმაოდ დიდი ხნის წინ, რაღაცა დახტუარ ვწდებით ნახევრის წინ. და რეაქცია იყო ძალიან მარტივი მხოლოდ სოციალურ ქსელში. მაგრამ ამის შემდეგ გაგრძელება არის, რა შემდეგ რაც კინოთეატრი იხსნებოდა
მაქსიმალური მოთხოვნა იყო, რომ აუცილებლად რუსული უნდა ცოდნოდა დასაქმებულ ადამიანებს. ამის ეს დავანებეთ კარგი, ცალკე ეს თემაც არ იყო თქვა რაღაცა მისენ. ამის შემდეგ გაიკვირო, რომ ბეიჯებზე, რომელთაც ასე ვთქვათ, მომუშავე პირები იქ არიან, რუსული დროშები არის ქართულთან ერთად მიკიდებული, რაც თურმე აღნიშნავს. სხვა დაკვირება რა, ანუ ასეთი რაღაცეებია ძალიან საინტერესო, რომ ქვეყანა, რომელმაც ესე იგი მთელი ამ ხნის განმავლობაში დაახლოებით 200,000 ადამიანი გადმოგისახლა ოკუპირებული ტერიტორიიდან, 2008 წლის ომში 200-მდე ჯარისკაცი მოგიკლა, ბოლო პერიოდში ჩი გაიტაცა ადამიანები და რომის ასე თქვა ცხედარს დღემდე აგიბუნებს და კაციშვილმა არც ის რაფორმით დაგიბრუნდება ეს ხედარი უფრო ადრე თუ წავალთ ეკლესიები დაგიბიეთ დაგიძარცვა საერთოდ თელი ესე თქვა ავლადიდება რაც კონდა ყველაზე მთავარი ისო დღეს ქუთაისში ბაგრატის ტაძრის გარდა არაფერი ღირებული არ ჩემოგჭა ასე თქვა ძველი ისტორიული კულტურული ნაწილი ნუ არაფერი ცოტა თulisatkvelia მაგრამ ფაქტია რომ მეუ არაფერი იმიტომ რომ რუსეთს არ მოწონდა და გინგრევდა ამ შენს რაღაცა ის რო ცნობილ და ასე თქვა ისტორიულ ტაძრებში წარწერებს აკეთებდნენ რაღაცა მოწოდებებით სტალინი კარგია ლენინი კარგია და ექსკურსიებზე ბავშვები ისე დაყავდათ ამ ეკლესიებში კაცშვილი ვერ გებულობდა რა იყო მისი არსი და ყველაზე მთავარი ინტელექტუალური რესურსი მთლიანად ჩაგიკლა მოგიკლა და ასე თქვა დაგიხრუტა ის ადამიანები რომლებიც შენს ბაზას წარმოადგენდა, რომელმაც არაერთხელ გადაარჩინეს თბილისიც, ქუთაისიც და მთელი საქართველო აბსოლუტურად, იმიტომ რომ ქმნიდნენ რაღაცა ინტელექტუალს. და გვინდა ჩვენ ახლა რომ დავიჯეროთ, რომ ის ქვეყანა, რომელმაც ეს გააკეთა, კულტურული დიალოგი უნდა დავიწყოთ და უნდა ველაპარაკოთ. და იმ ყოველფრის ფონზე, რაც ხდება, რაც მოხდა, მრავალწლიანი წარსულის მაგალითზე, როდესაც დღეს ჩვენი კმედითი შემსრულებლები მიდიან და მოსკოვში მართავენ კონცერტებს და ხალხ და მოსაზრება იყოფა, არ ვიცი პროცენტულად უმრავლესობა უმცირესობა რომელას ზემოდის, მაგრამ ამბობენ რომ კულტურას და სოციალურ ფონდ პოლიტიკას არანაირი საერთო არ აქვს. მინდა ვთქვა რომ გუშინ გავრცელდა სოციალურ ქსელში მოსაზრება რომ ვარსკოვების რაოდენობას დაემატა ჯგუფი მგზავრებიც, რომლებიც რუსეთში ტურნეს გამართავენ. თავად როგორ შეაფასებ, აქვს პოლიტიკას და კულტურას აიმე საერთო? იქნებ ქვეყანა ვერ აძლევს ამ ადამიანებს ქვეყანაში, ანუ არ არის არსებობის საშუალება, შემოსავლის საშუალება დაბალია. როგორ შეაფასებ? რა კავშირი აქვს? იმთავითვე როცა ამ თემაზე ვიწყებ საუბარს, პირველად რასაც ვამბობ ის რომ რა თქმა უნდა ამ ადამიანებს უფლება არის. ანუ ვერა უკრძალავ, ეს 2-2-4-ია, ანუ გამორიცხულია რაღაცა კანონი მიიღო, რომელიც აუკრძალავს რომელიმე ქართველ არტისტს რუსეთში, ესეც ძალადობა არის, იმიტომ რომ მისი უფლება არის. მას თუ სურს იყოს მოღალატე, ესეც მისი უფლება არის, იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა არის, იმიტომ რომ ანუ ოღონდ როგორ იცით, ანუ მაქს თუ არა რაღაც კუთხით უფლება მე ვიმეს მოღალატე უწოდო, თქვათ, ეს ალბათ მაყურებლისთვის დამაბნებელი, იმიტომ რომ მე ჯერ არ მქონია, თქვათ, მაგალითად, არავითარი რაღაც მილიონიანი შეთავაზება რუსეთიდან რომ აბა ჩამოდიდა რაღაცა, ხო? და ვერავით ვერ მე კი ვიცი, ვამბობ რომ ვიცი და რა თქმა უნდა უარსო, იმიტომ რომ თელი ჩემი შეგნებით ამ შემთხვევაში ვეწინააღმდეგები ამას ვინც აკეთებს იმ ხალხს და უბრალოდ მაყურებლისთვის არის ეს დამაბნეველი, იმიტომ რომ როცა გიჭირს, თქვა, როცა საჭირო ფული არ აგაქვს, აბა რა გავაკეთოთ? თუმცა აბა რა გააკეთო 10 წლის შემდეგ კიდევ რო ოკუპაციას გაგიკეთებს? ამ კითხოს არავინ არ სვამს. ანუ მე ვფიქრობ, რომ ის არტისტები, რომლებიც მიდიან, რა თქმა უნდა, უფლება აქვთ ამის, მაგრამ ეს არის ძალიან ცუდი ნაბიჯი, იმიტომ რომ პოლიტიკა ეს არის კულტურაც და სპორტიც და აბსოლუტურად ყველაფერი არის პოლიტიკა, იმიტომ რომ თუ კი ვინმეს პოლიტიკა რა არის მაშინ პოლიტიკა? პარტიები, ანუ ის პარტიებიც რო იმას გეუბნებიან წინადაპირებებში, რომ კულტურას ავამაღლებთ, რაღაცა სპორტს შეუწყობთ, ეს რა არის? დაპირებები. ხო, ეს არის დაპირებები, რომლებიც კავშირში არის კულტურასთანაც, სპორტთანაც და არ ვიცი, განათლებასთან, აბსოლუტურად ყველაფერთან. ანუ პოლიტიკა არის ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. მათ შორის ის სახალხო არტისტები, რომლებიც თქვა თვლიან, რომ ჩვენ უნდა დავალაგოთ რუსეთთან ურთიერთობა. ხო, რატო ერევიათ მაშინ ისინი პოლიტიკურ თემებში, ხო? ანუ იმიტომ რომ სინამდვილეში ყოველთვის ასე იყო. სამწუხაროდ არ გვიმხელენ ქართველი კაგებეშნიკების სიას, ჯერ კიდე დამალულია, თუმცა თუ ალბათ ამ სიას აი უკრაინის მაგალითზე გავიგებთ, უფრო სწორად აი სხვა ქვეყნების ლატვის მაგალითზე ავიღებთ, მიხვდებით რომ კაგებეს აგენტები, ანუ პოლიტიკური აგენტები იყვნენ ზუსტად ხატრები, რაღაცა ესე მომღერლები, რელიგიური პირები, პოლიტიკოსები, ასე მასშტაბლები, ალბათ ლექტორები, ალბათ და ასე შემდეგ, ანუ ყველა სფეროზე ნაწილდებოდა მაინც, იმიტომ რომ ქვეყნის დაანგრევა თუ გინდა ნაშენება, გამორიცხო რომელიმე ერთმა სფერო მაგიშენოს ქვეყანა, ხო? აბსოლუტურად თან ყველა ნიუანსები მნიშვნელოვან, მათ შორის ისიც, თქვა, ვინ იმღერებს და ვინ დაუჭერს პუტინს რაღაცა საარჩევნო კამპანიაში მხარს ლებსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ანუ ჩვენ ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ, რომ ეს ადამიანები თუ მიდიან, ჩვენ ერთი ადამიანის დაკარგვას დიდად არ ვჯავრობთ, რო თქვა რომელიღაცა მომღერალი გადავიდა. ცუდი ის არის, ის მომღერალი თავის
ფანებთან ერთად. მოდი ვთქვათ, რომ ყველა ბომბერას რაღაც გარკვეული რაოდენობის ფანი ყავს. თაყვანისმცემლები ან რომლებიცაც მოწონთ უსმენენ და ასე შემდეგ. ეს ახდენს გავლენას საზოგადოებაზე და არ ვიცი, ნაფიქრი აქვს თუ არა ამაზე, როცა ამ ნაბიჯს დგამენ და მიდიან ტურნეებზე მოსკოვში და იქ რაღაცა ცეკვავენ და ერთობიან და უმღერიან, მაგრამ მეპირადად რა თქმა უნდა ვთქვი, რომ ეს არის ცუდი საზოგადოება, მაგ უნდა დაუბრათ ტაში და მათი, ასე ვთქვათ, მხარდამჭერთა რაოდენობაც უნდა მოიკლოს და იგივე სურვილი მაქვს კინოსაქართველოს თემაზე, რომ აი გავაგზავნო 8 მარტი მოგვილოცეს ახლა ცნობილი რუსული ჩიბურაშკების და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ფოტოშოპის ეგ ფოტო მეც ვხედავ. კი, აი ძალიან ესეთი თითქოს არაფრის რაღაცა დამშავებელი პატარა რაღაც ანიმაციური გმირებით, თუმცა გილოცავენ 8 მარტს რუსული შირტით და ასე შემდეგ. რატომ? გიფხოსო, ხო? ისე იგი, ის არგუმენტი, რომ რუსეთში არის, ვთქვათ, მისიფლობელი, გაუმარჯოს, ანუ ყველა ადამიანს, ანუ არ აქვს მნიშვნელობა, რუსეთში ხარ თუ სათხარ, ანუ შენზეა ეს დამოკიდებული. პროპაგანდა შეიძლება აწარმოო იმიდან, რა ქვია, ამერიკის სხვა კონტინენტიდან, საერთოდ სხვა კონტინენტიდან, ამ რაღაცა ევროპას და აზიას რო თავი დავანებოთ, ხო, მაგრამ ფაქტი ერთი არის და მე ძალიან გამიხარდა ერთი პოზიტიური ფაქტზე, რომ ვთქვათ, ეხლა რო გავუსვათ ხაზი. ძალიან გამიხარდა ის, რომ როგორც კი ეს დამწერეთ სოციალურ ქსელში, იქვე Facebook-ზე, რევიუებში, ანუ შეფასებებში, გვერდზე, ან კინოსაქართველოს გვერდზე 150 თუ 80 რაღაც ძალიან ფლომად ერთიანი შეფასებები, არა რუსულ პროპაგანდას, არა არავის არ მოუწონებია. ანუ ეს ძალიან გამიხარდა. ესე იგი, ანუ ესე იგი რაღაცა მაინც ანუ ზად ვართ, ხო? აი, გუშინ მოусმინე იგივე სასულო პირების ჩართულობა ძალიან დიდ როლს ხედავდა, იმიტომ რომ ამ პირებს აქვს ძალიან დიდი გავლენა საზოგადოებაზე და გავლენა ნიშნავს, რომ შეიძლება კარგიც ჰქონდეს, შეიძლება ცუდიც ჰქონდეს და ერთ-ერთი სამომდელოების წარმომადგენელი ძალიან კარგ რაღაცას ამბობდა, რომ ეს ძველი ვიდეოა შედარებით, თუმცა ძალიან ისეთ ნათელი რაღაც ჩემთვისო, პატრიარქი კირილეც, ანუ საუბარი არის რუსეთის პატრიარქზე, ისიც ოკუპანტი არისო. ანუ პირდაპირ დაგვიმსხრო ის სტერიოტიპი, რომ ვიღაცა რო თქვა მართლმადიდებლობას იბრალებს, ეს იმას არ დარნიშნავს, რომ ჩვენთან კავშირი აქვს, იმიტომ რომ რანაირად არის მას ჩემი ძმა და ჩემი თანა, ესე თქვა, მე რელიგია, ეს სიტყვა რო შევქმნათ, ეხლა ოდესაც მე არ მიშებ ჩემს ტერიტორიაზე და მე უნდა რომ ეს ჩემი არის და შენც ზოგადად ჩემი ნაწილი ხარ და მეტი ასეთი ადამიანი. აკეთე, როგორ უნდა ვიხსნათ თავი? როგორ უნდა ვიხსნათ? აი, როგორც ეს თქვა, მაგალითად სასულიერო პირი არის მარგალიტი ამ ბევრ სასულიერო პირს შორის, როგორც თქვა შენ ხარ, თქვა ჟურნალისტებს შორის, იმიტომ რომ ჩვენ ჟურნალისტებში ძალიან ბევრი ვიცი, ხო? მთელი ესე ვთქვათ, მე არ ვიცი ახლა რამდენად ის არის სწორი, მაგრამ ვიტყვი რამდენიმე საგედოს, რომელიც წინათ პრორუსული არის, ხო, თქვათ მაგალითად დასავალი, რომელიც სიძულვილის ენას ქადაგებს, ანუ გიწერს რაღაცა საზიზღრობებს და ასე, მაგრამ უნდა ამოვარჩიოთ, ხო, ამ სამოქალაქო საზოგადოებიდან ვიღაცა ჩემნაირი, ჟურნალისტებიდან ვიღაცა ჩემნაირი, ვიღაც თქვათ სასულიერო პირებიდან ესეთი, მასშტაბებიდან ესეთი და როგორღაც უნდა შექმნათ კავშირი ამ ადამიანებს შორის, იმიტომ რომ ისე გავიმეორებ იგივეს, რაც თავში ვთქვი, მე მგონია რომ ცვლილება, ანუ ის რომ საქართველოს გახდეს წმინდად, ასე ვთქვათ, ქართული და დასავლური ღირებულებების, თუმცა ჩემთვის ქართული ღირებულება თუ კი რა იმას ვთქვათ, ქართულს დავარქვა ღირებულება, არის დასავლური ღირებულება, იმიტომ რომ ჩვენ კულტურით ვიყავით ევროპელები და ეს არავინ არ უნდა მოიტყოს თავი, რომ რაღაცა რუსეთთან ან აზიასთან ჰქონდა კავშირი, თუმცა გავლენები ყველაფერს ჰქონდა დედამიწის სულზე, იმიტომ რომ დღესდღეობით რაც გვაქვს ის არის რესურსი, რა თქმა უნდა გვაქვს, იმიტომ რომ რუსეთის სამწუხაროდ და ჩვენთან საბედნიეროდ ჯერ კიდევ 65-დან 70%-ამდე NDI-ს კვლევას რო დავეფუძნოთ, ნატო და ევროკავშირი ურჩევნია და უნდა ვთქვათ იქვე იმ თავითვეროს ქუთაის ანუ ყველაზე ევროპული ქალაქი, იმიტომ რომ ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, ადამიანი ქუთაისში არის. თანახმა გავხდეთ ნატოს და ევროკავშირის წევრი და ეს ესე არ მოდის რა, ესე რაღაცა. ეს მოდის, იმიტომ რომ ჩვენ გრძნობთ ჩვენი ადგილი, სად არის და ადამიანები გრძნობენ, რომ ჩვენ არავითარი სიამდვილეში არავითარი კავშირი არ გვაქვს არც რუსეთთან, არც აზიასთან, რა ჩვენ საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. თუმცა იქვე ერთ პატარა დეტას თუ გაქვთ, რომ ერთ დეტას დავამატებ, რომ ერთ რაღაცას უნდა გავუძლოთ და ამგაძლებას ჰქვია, აი ტყუილის ფენომენი და ყველაზე ესეთი ნათელი და რთული ტყუილი არის, რომ არ გელაპარაკებიან შენს ნამდვილ მტერზე და გესაუბრებიან შენს ყოფილ მტერზე, რომელიც დღეს შენ მტერი არ არის, საუბარი მაქვს თურქეთზე. ანუ წიგნის წაკითხვაც კი არ ჭირდება, იქვე ისევ ინტერნეტი შეიძლება, რომ გადახედოთ რამდენი წელიწადია, რაც ჩვენ თურქეთთან კონფლიქტი არ გვქონია და რამდენი კვირის წინ გქონდა რუსეთთან კონფლიქტი და რამდენი წლის წინ გქონდა კიდე რუსეთთან კონფლიქტი, ხო? ყველაზე ბოლო 2008 წლის ომი იყო და თურქეთთან ჩვენ სადაო ტერიტორიები არ გვაქვს, ეს უნდა ვიცოდეთ. ის ტერიტორია, რომელზეც საუბარი არის, ისიც
საბჭოთა კავშირის დროს, ან გადაეცა რუსეთის მიერ თურქეთს, ანუ ესეც უნდა გავხსენოთ, რომ ეს ბომბი ჩაგვიდო, რომ ოდესღაც გახსენებოდა. თუმცა ისტორიულად თუ გადავხედავ საქართველოს რეალური ტერიტორია ჩემთვის ახლა სად არის, აი ჩემთვის საქართველოს ტერიტორია, ეს არის ის, რაც არის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ აღიარებული ტერიტორია, საქართველო, აი ასე ვთქვათ, სამხრეთ საზღვარი, როგორც დღეს არის, ანუ აჭარიდან ვთქვათ ესე, რო ჩამოყოთ და ზემოთ უკვე აფხაზეთი და რა თქმა უნდა სამხრეთ ეგეთოდება რუსეთიც არის საქართველოს რუსეთის ტერიტორია, არის საქართველოს ტერიტორია. მე პირადად არ მაქვს არავითარი ვთქვათ ამ შემთხვევაში შინაგანი პრეტენზია, მიუხედავად იმისა, რომ დიდი კულტურული გავლენა არის ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე და ისტორიულად თქვა დიდი კავშირი ქონდა ჩვენ ამ რეგიონთან, მაგრამ ესეთი სადაო თურქეთს ძალიან ბევრი აქვს თავის მოსაზრო ქვეყანასთან, რაღაცა მას ევროპაში, საფრანგეთს და ასე შემდეგ, ანუ იტალიას და ყველა ქვეყანას აქვს ეს ისტორიული ტერიტორია, იმიტომ რომ ადრე სუ სხვა იყო, დღეს სუ სხვა იყო და უბრალოდ ჩვენ და შევთანხმდეთ რაღაც ერთ ტერიტორიაზე. ტერიტორიაზე, რომელიც აღიარებული არის საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ, რომ და ნეტავკი დაგვაბრუნებია და იმედია დავიბრუნებთ იმას, რაც არის ჩვენი აი ამ ასე ვთქვათ ყველა გაბარიტების გათვლით და ჩვენს რეალურ მტერს ოდესღაც იმედია დავამარცხებთ. დავამარცხებთ ხოლმე მას შემდეგ, რაც ვიწამებთ, რომ ჩვენი მტერი არის. ჯერ კიდე ამაზე ვსაუბრობთ, არის თუ არა მტერი. არის მტერი. ძალიან დიდი მადლობა, აკაკი, სასიამოვნო იყო შენთან საუბარი, შენი მოსმენა საინტერესო იყო, საინტერესოა შენი მოსაზრებები, არგუმენტები და ის ინფორმაციულობა, რომელიც ჩვენ იცი და კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვათ, რომ არ აქვს მნიშვნელობა ადამიანი რამდენი წლის არის, ნებისმიერ ასაკში შეუძლია გააკეთოს და შეცვალოს მთლიანად სამყარო. მე გეთახმა, მე ქუთაისშიც და თბილისშიც და საქართველოსშიც ბევრი ჩემი თანატოლი მყავს, რომელიც ესე ინტერესი თქოთ რაღაცა საკითხებს უკმავდება და დამაიმედებლად ჩანს. აბა რა, ანუ ხა რაზე უნდა ვიფიქროთ საერთოდ, ხა ხარ ჩავიქნებთ ხა იმედი ყოველთვის ეს არის მანამ სანამ ანუ ამაზე 10ჯერ უარეს დღეში წყופილართ ჩვენ და თქვათ გადაგვიგვანს რაღაც ნაბიჯები. უბრალოდ უნდა ვიცოთ ეს მარტივი არ არის და მარტივი არ ჩემთვის და არც არავისთვის არ არის და მადლობები უნდა ვთქვა დაუცხებოდ ყოველას მიმართ, რომელიც რაღაცას აკეთებს და ამ შემთხვევაში მე მინდა შენ გითხრა მადლობა, იმიტომ რომ მე ვიცი ვინ არის ნეგატივის მაყურებლები და მე ვიცი რომ ამ ადამიანებს ძალიან დიდი ვთქოთ იმედი აქვს ამ ტელევიზიის, რომელიც უყურებენ და ენდობიან ამ ტელევიზიას, იმიტომ რომ სისტემატურ მაყურებლები არიან და მიხარია რომ ამ ადამიანებს რაღაცა სათქმელი მივაწოდეთ და იმედია მერე უკვე უფრო მეც და მეც და მეც და ფართოს დასაკეთებლად. დიდი მადლობა კაკი, ჩვენ დარწმუნებული ვარ კლავ შევხვდებით როგორც ეთერს მასავე ეთერში. გისურვებთ ძალიან ბევრ წარმატებას. სამოქალაქო აქტივისტი არის ჩვეულებრივი ახალგაზრდა ძვირფასო ტელემაყურებლობა ბატონი აკაკი საღინაძე იყო დღეს გადაცემის სტუმარი. და რაც შეეხება ჩემი და თქვენი ურთიერთობისთვის განკუთვნილ დროს, ამჯერად შევისუნოთ, განვიმუხტოთ რა დაგვეხმარება თუ არა მუსიკა, რომელიც ყოველთვის ჩვენი რელაქსაციის ესე ვთქვათ ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა, დაგიბრუნდებით. რამოდენიმე წუთი არ უნდა გადართოთ და უნდა დაგველოდოთ დროებით.